Procedūra ძალიან მარტივია. Убраут უნდა მივიდეს ტურისტულ სააგენტოში, სადაც ხდება ბათუმველოს ველოსიპედების ხელშეკრულების გაფორმება და ბარათის მიღება და იგი ავტომატურად ხდება უკვე ჩვენი დაზღვეული. Რაც გულისხმობს იმას, რომ ველოსიპედით მგზავრობისას, თუ კი მას რამე შეემთხვევა, ამ შემთხვევაში სადაზღვეო კომპანია ICE ჯგუფი იზრუნებს მასზე გააგზავნის მაღალკვალიფიციირებულ ტრავმატოლოგს ადგილზე, რომელიც დაათვალიერებს. იმ შემთხვევაში თუ საჭირო იქნება მისი სტაციონარში გადაყვანა, გადაიყვანენ სტაციონარში. ველოსიპედის ძარა ამ შემთხვევაში არ არის დაზღვეული. ჩვენ ვიღებთ ვალდებულებას ადგილზე დავაბინაოთ, ასე ვთქვათ, ველოსიპედი, რო ქუჩაში არ ეგდოს.